olmaq istəmirəm ki, etikim, əxla, momiyyətə, məzitim, informasiya, momiyyətində etikdir, deyər momiyyətində, bilmək, agentikdir, məcək bir Azərəbi məqbini əstəmə, qaçıq üçün qoyun amazır əbəsəm. Əxvar əxvəy bana xəyət, qoyun amma badon bədə qıçak etsə salbat üçünəm. Qoyun yarəs üç qalbət Patrik Petrov Kuchavice, Kavitsani, Monastersh, Sadat Chemi Zmaniko, Ik Sadat Chemi Meugli Kavitsani I Monastersh, Potoletis Monastersh, Borjomis Makhloblat. Da, Patrik Petrov Kuchavice, Rom Gaiko, Rom Režisori Var, Man Moisura Tavadrom, Shem Khotviliko, Shem Tan, Da, Gasaubreva, Gaisaubre, Gaisaubre Chemtis. Ой, რა მოიტანე, დედი, შენ ჩამო? წავალ ახლა მალე. ხო, არა, ჯერ არ მიდიო, რა ქვა დედი კოჩე, ხო? შევჭამო ეს? არა. ბახში ვარ, მეგობრები, ბავშვები მიდიან ბახში და ძალიან საყვარელი ბაღია, ერთ-ერთი საყვარელი ბაღია. ალბეთ არ შეიძლება ფოტოს გადაღება გარეთ არის. Ხოდა, როდესაც პეტრე ქოჭაკიძე მოისურვა ჩემთან გასაუბრება, მე მას გავასაუბრე. ორი საათი ვისაუბრეთ ალბათ დაახლოებით. თან ორსულად ვიყავი, თან ძალიან ცუდად ვიყავი, ტოქსიკური ორსულობა ჰქონდა. და რას ამბობდა ბატონი პეტრე ქოჭაკიძე ილია მეორეზე? აი ამა ერთად დამშოკა, მაგრამ ამის მერე ალბათ დაახლოებით 2-3 წელი დამჭირდა იმისათვის, რომ გამსმოსულიყავი და მართლაც გამოფხიზრებულიყავი და სიმართლე დამენახა. მესამე შვილი გამეჩინა და მესამე შვილის გაჩენის შემდეგ საკუთარ ავზე გამომეცა და ის, რასაც მეუბნებოდა ბატონი პეტრე ქოჭაკიძე, რისიც არ მჯეროდა და ვერ მჯერებდი მას. ამიტომ არ მიკვირს, როდესაც გაიგებენ ხოლმე, მე როდესაც პატრიარქს აუგად მოვიხსენიებ, ისე მოვიხსენიებ, როგორიც არის, პრინციპში არ მეთლება არანაირ განკითხვაში, იმიტომ რომ მოვიხსენიებ ისეთად, როგორიც არის და ამის გამო, რომ მეგობრობას მიუქმებენ ან რაღაცა ჩხუბს დაიწყებენ ჩვენთან. ამას, მეგობრებო, სჭირდება რამდენიმე წელი, რომ თქვენს გამოგხიზლდეთ ხვისნებით, რა თქმა უნდა, თუ ინება უფალმა და გიხსნათ იმ ბოროტის კლანჭებისაგან, რომელშიც არის თავად ილია მეორე მოქცეული. და არ გეუბნებით იმისათვის, რომ მე ვარ მტერი საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიისთვის, არა, პირიქით, რაც გააკეთა დავით აღმაშენებელმა, რაც გააკეთა თამარ მეფემ, დახლობით იმ პოზიციაში ვარ, პოზიციაზე ვგავარ, რომ ეკლესია უნდა გაიწმინდოს. თავად ორგული და არასწორი პატრიარქების განაც კი. ბატონი პეტრე ქოჩაკიძე ამბობდა ასეთ რამეს, რომ ილია მეორე ძალიან ცუდად მოიხსენიებდა და აჯანყდა, არის აკებეშნიკი, აგენტი, რომელმაც დააქცია მთელი საქართველო. რატომ? იმიტომ, რომ მან იცის ძალიან კარგად, რომ საქართველოში არის მარიამ ღვთისმშობლის თმა და ამ თმისგან და ეს თმა სად ინახება, იცის ძალიან კარგად, რომ ეს თმა ინახება სვეტი ცხოველში და რომ ამ თმისგან შესაძლებელია, რომ დასტურდეს ის, რომ მარიამ ღვთისმშობელი იყო ქართველი, რომ მარიამ ღვთისმშობელი არის ჩვენი დედა და ამ გენეტიკის დასამოწმებლად ყურს არავინ არ იფერთხავს და ეს რა თქმა უნდა იმის გამო, რომ არავის აწყობს ჩვენი ისტორიის სიმართლის მზის შუქზე გამოტანა. თავად ილია მეორესაც კი. რატომ? იმიტომ, რომ ილია მეორეს აწყობს რუსეთის მონა იყოს. მონა. ღვთისმონა კი არა, რუსეთის მონა.
რომ ის ემსახუროს იმ სისტემას, რომელმა სისტემაც და სისტემამაც დააყენა ის სკამზე დასვა და ისალაპარაკა, რაც უნდა ესაუბრა რუსეთს და არა ილია მეორეს. ამიტომ ამბობს ილია მეორე, რომ დავიღალე, დავიღალე უფალო, მოდი ჩვენთან. რატომ უნდა იყოს პატრიარქი დაღლილი, როდესაც ის უნდა იყოს სრულიად საქართველოს გაბრწყინებაში ჩართული? პატრიარქი არასდროს უნდა იყოს დაღლილი, ის არის უწმინდესი და უნიტარესი. რატომ? ალბათ გაგიგებათ, რომ უწმინდესი და უნიტარესი ადამიანები არიან მართლაც უწმინდესი და უნიტარესნი და მათ ვერანაირი ბოროტი ვერ ერევათ. არამც თუ ლოგინად აგდებთ, არამც თუ მეტყველებას ართმევს, არამც თუ სხეულს ართმევს მთლიანად, არამედ უწმინდესები და უნეტარესები. ეს ღვთის ტიტულია, მეგობრებო, უწმინდესი და უნეტარესი. და ეს ღვთის ტიტული, როდესაც გაკერია, მაშინ ღმერთს უნდა გავდე, ხიგავდე და არა ეს მას გავდე და არა იმ მეორეს, რომელიც არის მისი დედა. ასე რომ, მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ 4 წლის შემდეგ, როდესაც ბატონ პეტრეს გავესაუბრე, 4 წლის შემდეგ მე მართლაც დავწმუნდი მისი სიტყვების ჭეშმარიტებაში. თუმცა 4 წელი მე ეს არ მეჯერა. და საბოლოო ჯამში ცხოვრება მითხრა, მიდი თამა და თავად ნახე, რომ ასეა. ხო და მივედი და თავად ნახე, რომ მართლაც ჭეშმარიტებას საუბრობდა ბატონი პეტრე. ნათელში ამყოფოს მისი სული ღმერთმა, ის ადამიანი დააბადეს, გარდაიცვალა ისე, რომ იმ დაავადებით, რითიც წესით არ უნდა გარდაცვლილიყო. ბატონი პეტრე იკვლევდა ძალიან სერიოზულ ისტორიულ საკითხებს საქართველოს შესახებ და მან არაერთხელ განაცხადა ის, რომ ღვთისმშობელი არის ქართველი და თუ გინდათ, რომ გაიგოთ, მისი თმის ნიმუში ინახება საქართველოში, უპირისპირედ მისი თმა ინახება საქართველოში, სვეტიცხოვლის ერთ-ერთი ხატის უკან და ჩვენ ქართველებს მე გამოვიძიოთ. ნიშებისთვის სვეტიცხოვლში აგერ კაცმა ჩამოხადა ჯვარს ქუდი, სატანური ქუდი და წელიწად ნახევარია უკვე საგიჟეთში გამოკეტილი ყავთ. ხო, ხვდებით რასაც ვამბობ, ხო? სამწუხარო. მაგრამ ქართველმა ერმა ეს თავის თავზე უნდა იზიდოს თუ იზიდოს და პატრიარქის ყველა ცოდვა თქვენ გაწევთ, როგორც შედეთ. ყველა იმ ადამიანს, ვინც ჯერ ვერ იხსნა თავი ამ შემოპარული აგენტისგან. კარგად იყავით, მეგობრებო, სულაც არ მწყინს, რომ პატრიარქის გამო განმიკითხავთ, ან მეგობრობას მიუქმნებთ, ან სხვა რამეებს დესტრუქციულად ჩადიხართ. ვერში მოგიყვანთ გამოს. მადლობა, ამისათვის უფალ მამაზეც იეს, იესო ქრისტეს მამას. ამინ. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე, მომავალ ვიდეოში.